შეიძლება თუ არა უზოს დაყენება დამეწივის გარეშე. ჩვენს მომხმარებლებს შორის ასეთი კითხვა ხშირია. და მოკლედ მინდა გითხრათ, რომ უმეტეს შემთხვევაში შესაძლებელია, მოკლედ შეიძლება ვთქვათ, რომ სულ არაფერს ჯობია, მაგრამ ყველანაირ შემთხვევაში რას უნდა ვიცოდეთ თუ რას შვება უზო. უზო მოკლედ ამოწმებს გამავალ და შემავალ დენს. მოკლედ ფაზასა და ნოლს შორის არსებულ დენის რაოდენობას ერთმანეთში ადარებს. მაგალითად, თუ ადამიანზე გადავიდა დენი, მაგ შემთხვევაში ის ავტომატურად, უმეტეს შემთხვევაში ავტომატურად ამორთავს მაგრამ ერთი უნდა ვიცოდეთ ნიუანსი, როდესაც ამორთავს, შეიძლება კორპუსი მთლიანად ძაბვის ქვეშ აღმოჩნდეს. ამიტომაც მისი გამორთვა უკვე არის მაინც მექანიკურად შესაძლებელი. ყველანაირი სტანდარტების მიხედვით უნდა ვიცოდეთ, რომ თუ ვაყენებთ უზოს, აუცილებელი არის დავაყენოთ დამიწება. იმ შემთხვევაში, როდესაც დენი გაჟონვის შედეგად გადავა, არ უნდა დარჩეს კორპუსზე და მთლიანად უნდა გადავიდეს მიწის ნაწილში. ამიტომაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ როდესაც ჩართული არის სარეცხი მანქანა და შესაბამისად იქვე თუ არის დუშკაბინა, არავითარ შემთხვევაში არ არის რეკომენდებული ერთდროულად სარეცხი მანქანის ჩართვის შემთხვევაში შხაპის მიღება. დაიცავით ინსტრუქცია, იყავით ფრთხილად და აგრეთვე ყველანაირი ინსტრუქტაჟი სრული მონტაჟისთვის დაგვირეკეთ, დაგვიკავშირდით, მიიღეთ სრული საიმედო ხარისხიანი მონტაჟი.